საფრანგეთის სენატის მიერ უცხო ურჩარევასთან ბრძოლის კანონპროექტის მიღებას აფასებენ თბილისში. ბრივია ფრანგულ კანონში ამაზე იქნებოდა საუბარი. საფრანგეთმა ჩაატარა დაზვერვა 4-წლიანი მოკლევა და თქვა, რომ რუსეთი და ჩინეთი წარმოადგენს სერიოზულ გამოწვევას საფრანგეთისთვის. და უსაფრთხოების მიზნებიდან გამომდინარე, კი ბატონო, მაგრამ იქ ხო არსაუბრობენ, ეს არაფერი არ არის, უბრალოდ რეგისტრაცია გაიარეთ. რეგისტრაცია არ ამბობენ. იქ ამბობენ, რომ უსაფრთხოების ამოცანა დადგა რუსეთიდან გამომდინარე და ეს ზომებით შესაბამისია. შენ როცა გამჭვირვალობის კანონს იღებ და მერე მუხსამატებ მესამე მოსმენის დროს, რომ სექსუალური ცხოვრების შესახებ ინფორმაცია უნდა გამოვიტყო, რა ვიცი, ახლა რუსებსაც არ უქნიათ ეგეთი რამე და ისეთ ჭიგიჟე, რა ვიცი, ღარიბაშვილაც ვერ უპასუხა, როკე შეეკითხნა. ყველა და პროპაგანდაა და ამაზე ცალსახათქვა ყველამ, ცალსახათქვა ვენეციის კომისიამ, რომ ამ კანონს და თუ წაიკითხავთ ვენეციის კომისიას, უბრალოდ ვენეციის კომისიას აქვს შედარება ამ საფრანგეთის კანონთან, მათ შორის ამ რუსული კანონის, რომელიც აქ არის ინიცირებული, პირდაპირ თქვა, რომ ის არ შეესაბამება ევროპულ კანონმდებლობას, არ შეესაბამება არც ფრანგულ აი ამ კანონპროექტს, რომელსაც თქვენ ახსენებ, არ შეესაბამება არც ამერიკულს და არც ერთს, რომელსაც ხელისუფლება იყენებდა თავის სასარგებლოდ და პირდაპირ თქვა, რომ ეს კანონი ამ არსებული ფორმით უნდა გაუქმდეს. არ არის სხვადასხვა რამეზე საუბარი, რასაკვირველია საფრანგეთიც, კანადაც, ნებისმიერი სხვა ქვეყანა, თურქეთიც და ევროკავშირის ქვეყნებიც იღებენ ასეთ კანონს, იმიტომ რომ ამ პერიოდში მსოფლიოში, როდესაც ეს ომი მძვინვარებს და მით უმეტეს საქართველოსთვის, რომლის ტერიტორიების დიდი ნაწილი ოკუპირებულია, საგანგებო მნიშვნელობაა გამჭვირვალობას. თუ რა პროგრამებით და რა თანხით შემოდის ქვეყნებში სხვადასხვა უცხოური ძალა. უამრავია კეთილი საქმე, ძალიან კარგი პროექტები ხორციელდება, მაგრამ ამავე დროს ჩვენ ვხედავთ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების დიდი ნაწილი გააფთრებით ინტენსიურად მოძრაობს იმ მიმართულებით, რაც მას ნაკარნახები აქვს რევოლუციური გეგმის შემოქმედებისაგან. ფაქტი ერთია, რომ საკითხი თუ კი რომელიმე ქვეყანაში გამჭვირვალობა კარგია, მაგრამ საქართველოში არ უნდა გამჭვირვალობა, ეს ნიშნავს იმას, რომ ესე იგი რაღაც დგას ამ სურვილის არქონის უკან. თუ კი საქართველოში არასამთავრობო ორგანიზაციები ვინმეს არ უნდა რომ გამჭვირვალედ მუშაობდნენ, ესე იგი რაღაც არის დასამარ. აქედან გამომდინარე თავად ამ დამოკიდებულებაში პასუხი იკვეთება, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებს ერთადერთი თუ კი რამე მოეთხოვებათ საფინანსო დეკლარაციის წარდგენა და თუ კი პოლიტიკურ პარტიას მოეთხოვება ფინანსური დეკლარაციის წარდგენა, რა პრობლემაა რომ NGO-მ წარადგინოს ფინანსური დეკლარაცია?